მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით, ამ პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული მოსაუდნე სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ. Da, agar ikneba tkventvis moulodneli, vtkvat esa tu is informatsia. Upro shemzade psikhologiurat shemzadebuli იქნებით. Რაც შეეხება ჩემს დღევანდელ ასეთ პროექტს, ასე ვთქვათ, რომელსაც ვაპირებ, რომ სისტემატიურად ვაწარმოო თქვენთან ერთად. Ეს იქნება სამი არკანის საიდუმლო. Როგორც ვიცით, ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. Ვნახოთ აბა, როგორი მუშაობს ეს თქვენთან მიმართებაში. Ნახოთ. Სამი არკანის საიდუმლო. Თქვენ წინაშია რაიდერის დასტა. Ამ რაიდერის დასტაში არის 78 არკანი. Თითოეული არკანი ატარებს უნიკალურ ინფორმაციას. Სხვადასხვა უნიკალურ ინფორმაციას. Კარგად აღჩეხავ, აღურევ ახლა ამ დასტას. Კარგით. Ახლა მე ამოვიღებ სამ არგანს თქვენს თვალწინ. Ერთი. Ერთი. Ორი. Სამი. Ერთი, ორი და სამი. Ვნახოთ აბა. Მე მინდა, ესე იგი, აქ შევეკითხო ტაროს ერთი თვის პროგნოზი თქვენს ცხოვრებაში, ერთი თვის პროგნოზი. აი, როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს ერთ თვეს? როგორ ხედავს? ეს არის პირველი ვარიანტი, ეს არის მეორე, მესამე. ამოირჩიეთ რომელიმე, პირველი, მეორე, მესამე. რომელიმე ამოირჩიეთ? ვისაც პირველი გინდათ, ვისაც მეორე და ვისაც მესამე. Ნახოთ აბა, პირველში რა არის? თელითვის აი ესეთი სრაფი პასუხი, თელითვის პროგნოზი. თელითვის პროგნოზი. Აქ ჩანს პარტნიორული ურთიერთობა შეყვარებულთან, რა თქმა უნდა, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რომელთანაც არის აი ესეთი დისტანციური ურთიერთობა, არც იქით არის და არც აქეთ. Თან გინდათ ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. თქვენ არჩევანს აკეთებთ მასსა და კიდევ სხვას შორის. Თან იმის ხელიდან გაშვებაც არ გინდათ იმ ვარიანტის. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია. აქედან რომელიღაცა პარტნიორი უფრო მეტად არის შეყვარებული. Რომელიღაცა პარტნიორი, ან თქვენ, ან თქვენი პარტნიორი, რომელიღაცა უფრო მეტად ხართ, რომელსაც ძალიან უჭირს თქვენი ხელიდან გაშვება. მოდით ნახოთ აბა, ეხლა აქვე შევეკითხები მე, განვავრცობ ეხლა ამ ინფორმაციას. თქვენი პარტნიორის გრძნობები. Თქვენი პარტნიორის გრძნობები. Რატომ არის ასეთ ჩაკეტილი? თქვენი პარტნიორის გრძნობები. Მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. Ძალიან იკავებს თავს. თქვენი ნაბიჯები მის, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ დაბნეული ხართ ამ ურთიერთობაში, შეიძლება ითქვას, იცით რა არის? Არა, აი არიცით როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობაში, არიცით როგორ მიუდგეთ ამ პიროვნებას, დაბნეული ხართ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა.
am urtiertobis gagzelebis perspektiva nahotaba. Tkven darzmnebuli khart tkvens tavshi rom ragatsnairat samoiqont ampironebas tkvens chkuase. Aba vnakhot randomat gamogivat es. Randomat gamogivat es. Ironebas ashkarat ara aqs is satanato grznoba rom tkven shezlot misi damorchileba. Aba randomat aris es pirovneba tkveni. Kventvis ramdenat aris. Ramdenat aris es pirovneba tkventvis. Ak chans ragatsa pasiuroba am urtiertobashi, zogadat saertot nelat ganvitarebadi ais urtiertoba ari. Ari gznoba didat didi survili rom upro meti ganvitareba iqos. Survili aris urtiertobis, magram ganvitarebis ara, khom gesmit. Ganvitareba ras nichnavs itsit, rom upro miuakhlot daojakhibisken rom tsavides. Ai es ari ganvitareba. Torem survili dghesve sheileba sheisrulos adamianma da morcha damtavdes. Survili aris ragats ai eseti droebiti, magram ganvitarebistvis ai kmedit unarianoba ar chans ak. Aba tkveni urtiertobis ganvitarebis perspektiva rogoria. Perspektiva ხო გეუნებით არის ეს დაკიდებული ხამურასავით არის პირდაპირ აი რაღაც გაჩერებული ურთიერთობა გაჩერებული არც იგით არც აქეთ უყურებთ ერთმანეთს აკვირდებით ერთმანეთს რაღაცა ჩაკეტილი წრესავით არის თქვენი ურთიერთობა ვერ ვითარდებით რატომ იცით ეს არის სიყვარულის ნაკლებობა მეტი არაფერი მოდით აბა ლენორმან შევეკითხოთ რა ხდება აქ სიყვარულის თვალსაზრისით, რადონეზია აქ სიყვარული გრძნობები, აბა ვნახოთ. Რადონეზია. Პირველი ვარიანტისთვის, აი ამ პირველისთვის. Რადონეზია აქ სიყვარული. ორივეს მხრიდან. აი ამ წვილის ურთიერთ ტოლვა. Რადონეზია რა პროცენტულობით, აი რადონეზია, აბა ვნახოთ. Rasițlieris. Amțquilis grznoba. Amțquilis grznoba. Megoni xedavt rom akaris akaqs adgili angarebas, ragats interes. Mvxtebit. Interes. Ak upro ragatsa materialuri interesia. Vidre, tvkat adamianuri grznobebi da sulieri grznobebi. Amitom es urtiertoba ari gadasakhedi. Ron ar motqovdet chemo kargo. Rat sheegheba ekhla meores. Modit ekhla sheuriot amas. Sheuriot amas da gavagzelot ekhla meore. Meores rogor khedavs ertitvis prognozi, ertitvis nakhot. Ertitvis prognozi. Ეს არის ფრიად კარგი არგანი ქალბატონისთვის. Სავარაუდოდ ეხლა ეს ეკუთვნის ქალბატონს. Აქ ჩანს ფინანსური გაძლიერება, მატერიალური კარგად ყოფნა, ოჯახში ყოფნა, არარ გამორიცხული დაოჯახებაც. Ვნახოთ აბა, ეს ნაყოფიერება, ნაყოფიერება. Აბა ვნახოთ, როგორ იქნება შემდეგ პასუხი. Როგორ ხედავს პირადი ურთიერთობა აბა თქვენთვის მეორე საკითხისთვის ერთითვის განმავლობაში ერთითვის განმავლობაში პირად ურთიერთობაში ჩემო კარგო მაინც და მაინც არ გიმართლებთ აბა რა ხდება მესამე პირია ჩარეული ამ ურთიერთობაში რომელიც აფუჭებს საქმეს თლიანად ნახოთ გრძნობები არის კიდევ სხვა ადამიანი, რომელიც არის უფრო შემდგარი პიროვნება, შემდგარი, სერიოზული პიროვნება, რომელიც არ თამაშობს თქვენ ცხოვრებაში. Აი შეიძლება ამ პიროვნებას უფრო ენდოთ, ვიდრე აი ამას. Და ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. Ძალიან კარგი პერსპექტივაა, ჩემო კარგო და აბა დაოჯახების პერსპექტივა თუ ჩანს.
საოცარი არ არის. Დაოჯახება ვახსენე და დაოჯახება წამოვიდა. Მეორე ვარიანტი, მეორე ვარიანტი. Აი ამ თვეში თუ არა, აი წლის ბოლომდე რაღაცა დიდი ალბათობა დაოჯახების. Დიდი ალბათობა. Ა 100%-იან გარანტიას ვერ ვიძლევი, მაგრამ პერსპექტივა არის დიდი. Შემდგარი პიროვნება, მამაკაცი, აქაც მამაკაცი, უფრო აი ესეთ სერიოზულ ასაკში და დაოჯახება. Და პირველი არგანიც არ დაგავიცდეთ, ესეც ოჯახში ჩანს უკვე ქალბატონი, ოჯახში და ფინანსურად ძლიერი სხვადასხვა. Თქვენ თუ დაოჯახდებით, ხო? Ai finanțurat zilier mama cățe da ochiach de vid gesmit finanțurat zilier ik neva is ochiachi da tu nis mama cățe. Modi tu n-a hotel ca mesame variante. Video actual ik neva oltis rucea mas amoirces nachvelin. Sami argani saidumlo. Mesame variante istis telitvis prognozi n-a hot. Თელითვის პროგნოზი. Ესეც ეხება ქალბატონს. Ჩემო კარგო ქალბატონო, შეიძლება ითქვას თელი თვე თქვენს ხელში იქნება, თქვენი ძალები, თქვენი ენერგეტიკით მთლიანად შეგიძლიათ მართოთ აი ეს თელი თვე თქვენი ინტერესების მიხედვით. თქვენი ინტერესების მიხედვით. Გავნახოთ პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს ამ ქალბატონისთვის. Ამ ქალბატონისთვის ამოვიდა მაცვილი რომელიც ეტრფის მას. Ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ტრფობა აქვს ამ ადამიანს ამ ქალბატონის მიმართ. Ამ ურთიერთობის გაგრძელება პერსპექტივა გავნახოთ როგორი ჩანს ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Perspectiva, ცოტა situația იძაბება. Mi არ ვიცი, აქ ვის ყავს ბავშვი, თქვენ ყავთ თუ ამ კაცს ყავს ბავშვი. Მოკლედ, ისეთი situația, სადაც ქალი და ბავშვი გამოჩდნენ. Როგორც მესამე პირის სახით, აი ესე. Ქალი და ბავშვი. Ვისკენ არის ეს? Თქვენ ყავთ, თქვენ ხართ ბავშვიანი? Ai მოკლედ ეს არის ძალიან ისეთი საჯარო გაშლა და ასე სიზუსტეს ვერ ვამბობ რამდენადაც აი ესეთი რაღაცები არის დასაზუსტებელი შემკითხველისგან თქვენ ყავთ შვილი მე ხო არ ვიცი ახლა აქ არის ესეთი სიტუაცია ჩანს სიტუაცია რომელიც გიშლით თქვენ ხელს სავარაუდოდ ეს უფრო ცოლშვილიანი მამაკაცია, თუმცა არის კიდევ ახალგაზრდა ბიჭიც, რომელიც, ნუ ამას უფრო არენდობა ადამიანი, ეს ცოტა ისეთი ძალიან ისეთი ფლირტის სახით გიყურებთ, მაგრამ რაც შეეხება აი ამ მამაკაცს, ხო, აი ეს მამაკაცი თქვენ გაშვებული გყავთ ცხოვრებიდან, აი ეს მამაკაცი. Ეს ძალიან საინტერესოა სხვათაშორის. Ai ეს რომ იყოს ახლა ინდივიდუალური პერსონალური გაშლა, ხო? Აქ საინტერესო რაღაცა ამოვიდა. Ai. Ბავშვის თემა წამოიწია წინ, ბავშვის. Მოდით ნახოთ, აბა, მთელი თვის განმავლობაში, ყოველ შემთხვევაში თქვენ ძალიან ჭკვიანურად და ძალიან აი კარგად მართავთ სიტუაციას. Თქვენ შეგიძლიათ ამ სიტუაციების მართვა. Იცით, რასაც აკეთებთ, იცით. Rat gindat, tkven, gesmit. Aba modit vnakhot, kargit gavtsdet ekhla am ert tves da aba tkvens gverdit, vin sheileba idges. Ai tkvens gverdit, gavtsdit am ert tves. Tkven gelodebat juris tsera. Juris tseras tseris karti amovida, informatsia amovida aseti. Აქ თქვენ ჩანხართ როგორც ბედგამოცვლილი ქალბატონი. ბედგამოცვლილი. Ეს შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს. ვიღაცაზე არა, რამდენადაც არის ეს საჯარო გაშლა. Მე ფაქტიურად ეხლა ვლაპარაკობ ჰაერზე. Მე თქვენ ვერ გხედავთ.
ეს არის საჯარო გაშლა, ხომ გესმით? Ვერ ხედავთ მე თქვენ. Აქ ამოდის და რაც ამოდის ინფორმაცია, ხო, იმას გეუბნებით თქვენ. Მოდით აბა ვნახოთ. ერთი თვის პროგნოზი, კარიერა, ბიზნესი. Კარიერა, ბიზნესი. Კარიერა, ბიზნესში ერთი თვის პროგნოზი ცოტა გაჩერებულია. Გაჩერებულია, მაგრამ ამ სიტუაციასაც სამშვენივრად მართავთ. Აი ბერკეტები თქვენს ხელშია. Საკმაოდ ძლიერი ქალბატონი ხართ, აქ ჩანს კიდევაც, აი აქ. Და მეორეც ამოვიდა ისეთი არკანი, რომელიც რომელსაც შეუძლია აი თვითონ თავისი საკუთარი ძალებით რომ მართოს ყველაფერი. Ეს მამაკაცი და ეს ქალბატონი, მაგრამ ეს გეხებათ თქვენ, ამიტომ თქვენზეა ეს საუბარი. Თქვენს ხელშია ყველაფერი, ფინანსურად, ემოციები, ყველაფერი, კვერთხი, ენერგიები, ყველაფერი თქვენს ხელშია, თქვენ შეგეძლიათ მართოთ სიტუაციები თქვენ ჭკუაზე, როგორც გინდათ ისე. Ეს არის მესამე ვარიანტი. Კიდევ შეგახსენებთ, რომ გაიშალა ლატარის პრინციპით, თქვენ უნდა აღირჩიათ სამი ვარიანტი, სამი ვარიანტიდან ერთი, რომელიმე. Გარდა ამისა, მოусმინეთ სხვა ვარიანტებსაც, შეიძლება რომელიმე ვარიანტი უფრო რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Ხო, აი ეს იყო რაღაცა ისეთი სპონტანურად გამიჩნდა ისეთი აზრი, რომ მომეწოდებინა თქვენთვის აი ასეთი ტიპის გაშლა ლატარის პრინციპით. Მე მგონი მოგეწონებოდათ, საინტერესო იყო. Ხო, თქვენს წინაშე გაიშალა ტარო რაიდერი. Მოწონების ღილაკზე და ლაიქეთ, ვისაც მოგეწონათ ეს გაშლა. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგინდებათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა 599577443. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. Და თქვენს წინაშე გაიშლება პერსონალურად აროს კარტი, ინდივიდუალურად თქვენს შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი, ხოლო მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. Ай, ეს რაც მინდოდა მეთქვა ვიდეოს ბოლოს. Ასე რომ შემოკარგებო, აი ასეთნაირად ამოიწურა ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ყველაფერი სიკეთე. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. მომავალ შეხვედრამდე.